მეტყოლების განვითარებისა და კორექციის ცენტრ ლოგომედმა ბოლნიში 15-16 აპრილს სემინარი ჩაატარა თემაზე ენისა და მეტყოლების აქტიური პრობლემები, მათი გადაჭრის თანამედროვე სტრატეგია და მიდგომები. ტრენინგის სამიზნე ჯგუფი სკოლებისა და საბავშვო ბაღების პედაგოგები, მეტყოლების თერაპევტები, სპეცპედაგოგები და ფსიქოლოგები იყვნენ. სემინარის გახსნას ქვემო ქართლის გუბერნატორი პატა ხიზანაშვილი დაესწრო, რომელიც დამსწრეებს მიესალმათ და აღნიშნული ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრა. მისი განცხადებით, ბავშვის განვითარებისთვის სწორი და დროული დიაგნოსტიკა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ბავშვებისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, რამე თუ მოგეხსენებათ, რომ სწორედ ჯამთელი ბავშვები, სწორი დიაგნოსტიკა, ეს არის ის, თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ, როგორ უნდა შეძლონ ამ ჩვენო ბავშვებმა, რომ მაქსიმალურად თავიანთი შესაძლებლობები გამოიყენონ, იმუშაონ თავიანთ თავზე და რაც შეიძლება ყველაზე უფრო მეტი წვლილი შეიტანონ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. ორი დღის განმავლობაში ცენტრის დირექტორმა ეკატერინე ჭავჭავაძემ თანამშრომლებთან ერთად დამსწრეებს იმ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე ესაუბრათ, რომელიც ყველაზე მეტად არის გახშირებული: მეტყოლების ანატომიური ფუნქციური აგებულებები, კომუნიკაციური თერაპია, დისლალია, დისლექცია. ამ ტრენინგის ძირითადი მიზეზი არის ადგილობრივ კადრებს გავაცნოთ მეტყოლების თერაპიის უახლესი და თანამედროვე მიდგომები, მეთოდები, რომლითაც გაცილებით ეფექტიანია აღნიშნული დარღვევების მკურნალობა და გარდა ამისა ქსურს გავზარდოთ თავად სპეციალისტებში აღნიშნული დარღვევების დროული დიაგნოსტიკა და დროული აღმოჩენის ტექნიკა. დაგვეხმარება ხო რაღაც ისეთი საუბრები იყო ძალიან. რა წაგვადგება მუშაობაში? ჩვენც მუშაობთ. ზუსტად ესეთი მუშაობა ჩვენს ბავშვებს მიდის. უფრო მეტად ლოგოპედი მუშაობს ესეთ პრობლემატურ ბავშვებთან და ახლა უფრო მეტი გავიგეთ, რა თქმა უნდა, და ნამდვილად უფრო მეტი გავიგეთ. ლოგომედის ფილიალი ბოლნიში 2015 წლის 17 ოქტომბერს გაიხსნა და ამ ხნის მანძილზე საბავშვო ბაღებში არაერთი აქცია ჩაატარეს მეტყოლების დარღვევის აღმოჩენისა და დიაგნოსტიკის მიზნით.